სამშობლოს საბატონ რობიკო დიდიმალობა მოგზაურობისთვის დიდი ხანია საქართველოში არ ყოფილხარ და რამდენთაც ვიცი ძალიან მალე მიდიხართ ჯერ არ დადგა თქვენი დაბრუნების დრო ჯერ არა რა გიშლით ეს რაც ყველას ბატონ რობიკო შიშზე საუბარი დაიწყეთ თქვენ ერთ-ერთ პირველმა საქართველოში საზოგადოებაში შიშზე და დღევანდელ დღეს უკვე გააკეთეთ განცხადება რომ ისევ არის შიში ისევ ხედავთ შიშს თუმცა ამჟამად შიშს ხედავთ პრეზიდენტიდან დაწყებული იმ გადასმული დამწყები პოლიციელებით დამთავრებული ყველა შიში უჟონოს გუგებში. ქარი ქრის, ქარი ქრის. ეს თქვენი სიტყვებია. შეიცვალა მდგომარეობა ამ რამდენიმე თვის განმავლობაში. იგრძნობა ეს. კი შეიცვალა, იმიტომ რომ მე მოსკოვში ვიყავი 27 მაისს, როცა ნახე ის კადრები და ისე მივხვდი რომ გონი რაღაცა სასიკეთოთ მიდის საქმე. შიში თითქოს დავძლიეთ. Да, расставария, ის იყო არაჩვეულებრივი ხალხი, რომელიც მე მეგონა უკვე აღარ არის საქართველოში. სახეები, ახალგაზრდების ის სახეები, რომელიც შეკუზული არიან სახლებში, გამოვიდნენ და ბედნიერები იყვნენ თვითონ და ჩვენც აგრეთვე. ეხლა აღმოჩნდა დღეს ოზურგეთში. განაგზა არიცოდეთ რომ მე ჩავიდოდი და მივედით პარკში, სადაც იჯდნენ ჩემი ასაკის ხალხი. ჩვენთან იყო მოჭადრაკე. ბატონი ზურაბი. ზურაბ აზმაი პარაშვილი და რაღაც ვილაპარაკეთ. იქ არ ჭირდებოდა ლაპარაკი, მოიხსენებათ გურულებმა ჩვენზე კარგად ცდიან პოლიტიკა და ნდეთ მე გურული ვარ და ამიტომ მე მიღეს კარგად ვიყავი დაახლოებით. რა განწყობა აქვთ აი თქვენი შეფასებით? რას ფიქრობენ ოზურგეთში? რაზე ისაუბრეთ? არა, ამას ვერ ვიტყვი ხა, რაზე ფიქრობენ და როგორ არიან. ცოტა მიჭირს ასეთი განზოგადოება. Ну ის ადამიანები, ვისაც ესაუბრეთ, იმაზე ვთქვათ, ხო, მთლიანად ოზურგეთის ხალხი. ნუ ესენი იძდენ როგორც ახლა შეიძლება შეხვიდნენ ნებისმიერ პარკში და დანახო ვიღაცას ხელს და ლაპარაკობს პოლიტიკაზე და შენც მიორთდები და ესეთი განსაკუთრებული სიტუაცია არ ყოფილა. დაგოლივის რაღაც საფირმა ოზურგეთის წყალი მეგონა შამპანურია და ცოტა არ იყოს შემეშინ და განწყობა ძალიან სიმპატიური იყო. მაგრამ არ იყო არც აი არ იყო ის რაც შეიძლება მე არ მიყვარს, როცა საჯარო თუ და გამოვიდების თან ვიღაცასთან უნდა ვილაპარაკო, ყოველთვის უხერხულად ვძნობ თავს. იყო აი ესეთი საუბარი პარკის პენსიონერებთან, ასე ვთქვა, მეგობრული. დიახ. და ახლა ვნახოთ 17-ში რა მოხდება იქ. ხომ არა პირებთ პოლიტიკაში ჩართოს? ესეთი კითხვა გაჩნდა დღეს თქვენი ოზურგეთში სტუმრობის შემდეგ, ქართულოცნებასთან გარკვეულ ასოციაციების შემდეგ. არა, არა. მაინც ჩემი სპექტაკლები პოლიტიკასთან ახლოა. ეს თავისთავად ხარ. ჯობია რომ ვიყო თავისუფალი მოქალაქე. ანუ რობიკო სტურვას ვერ ვიხილავთ პარტიულ სიაში, ვერ ვიხილავთ პარლამენტში, გამრიცხულია ეს. იყო ისა ესეთი შეთავაზება? არა. მე მგონია, იციან რომ უას ვიტყვით და ამთავაზობენ. ერთი მყავდა მეგობარი იტალიელი კორესპონდენტი, ცნობილი კორიერა დელა სერას. ძალიან ისეთი კარგი ჟურნალისტი და მისი ძმა ჩამოვიდა მოსკოვში და ყოფილა პარლამენტის წევრი რამდენიმე წლის რამდენიმე მოწვევის. დიახ. და აი ძალიან მომეწონა მაშინ პარლამენტის წევრობა, იმიტომ რომ ძალიან დიდი გოტები რჩებათ მერეც. ესე იგი დიდი პენსია. ჩვენთანაც ესეა. ჩვენ იქნებ დაფიქრდით მაინც ესე რომ. Ну, მე მგონია რომ თუ ახალი პარლამენტი იქნება, ეს გოტები ცოტა უნდა შემცირდეს. ნამეტანი იყო, რაც მომიყვა, უფასო კინოები, თეატრში შეიძლება ბილეთი იყიდო. ურიგოთ, ანუ ისეთ სპექტაკლებზე რომელიც დაკავებულია და ძაღლად ბევრი რამე ჩამომითვალა იმ შესანიშნავმა იტალიელმა და არა, მე ვერაფრით ვერ მომხიბლავთ, იმიტომ რომ მე მაინც არა, მე არც ვცდილობ ამ შემთხვევაში, მე არ ვარ იდეის ავტორი.
Ara tkenze ablaparogop. Tutsa tken ambobt ro me ara var, mebzuli adamiani, murtsqi adamiani var da bedis tseras miqvebi. Ikneba ragas bedis tsera mekhla eseti uetsari mosakhvebi gaaketos eseti uetsari. Mes nishnas ro goli mashes sklerozi davarta am alzheimeri rats upro var esia. Sakparesi rats gvarshi mqavda politikosebi. Odesgat khonda dadges momenti rotsa Normal bir kalsiyet olsun ama ben daha iyi koyu. Tabii süperli koyulguları sazuga dövbürü bir muhvatçı olup ise kaldı. Tiyatrışı, spektakle biz de duma ararız sazuga dövbürü bir muhvatçı olup. Ki ararız, hızı bir şey alam, yüktür o ağız ağınıştan bu dedi de o kadar mı yürüyüp, çem sit koyup da ayız çemi muhvatçı olup tiyatçı çem de süperim nişnolavani ya vidre ilk vidge tribunna zedir ağaç sebi vilaparako. Ere rasta var ya, me hoviqavi deputati. Sabçosa kavşiris deputati da zirtava medzina da etxa gaumizaxes sadgats da mitxes ro ase chanxarto ro gzinavto da an satvalebi gaiketo shavi an kostyovichaitsi tsqvao. Nu ra gitxat. Martali xart ertshi ro Tu şen ara vingağa etip samsak mes. Esak mı eklar ikne bad hissetiyor gurs asenizatör sağ salbat. Bu da ganiç bindos es avgis sajine bebi mi toro savsiya artsminde kvariti. Da es arikne bad ubralı samuşao. Da amitom eklar parlamentçi tu martla tavsiyeli artçevne bi ikne bad dar გართულებენ ამჟამინდელი თავრობის წევრები ამ არჩევნებს მაშინ იქ უნდა აღმოჩნდეს ძალიან წესიერი და პატიოსანი ხალხი რომელიც ამას გააკეთებენ ალალმართალად როგორც ეყადრება ქართველ კაცს დღეს ორი დღეა თბილისში საქართველოსში ხართ რამდენიც მე ვიცი როგორ ჩანს თქვა მოსკოვიდან მოდი ესე თქვა ანუ გარედან ის რაც საქართველოსში ხდება აი რომ უყურებთ ეხლა იშთაბეჭდილება რაც ჰქონდათ და ისაც აქ დაგხვდათ ერთმანეთს ემთხვევა უკეთესია უარესია არა მე უკეთესი მგონი აქ იმიტომ რომ იქიდან მაინც ისეთი დაძაბული ხარ რომ ბევრი რამ გეჩვენება უფრო ძაფრად ვიდრე აქ არის იმიტომ რომ ჯერ ერთი მოიხსენებათ რუსეთის პრესა ტელევიზია ცოტა ამძაფრებს სიტუაციას ხოლმე და იქიდან ეს ყველაფერი ჩანს საკმაოდ შემაშფოთებლად. ახლა აქ რო ჩამოვედი, ატმოსფერო უფრო წყნარია, მაგრამ როცა გავიგე რეები ხდება, ვიფიქრე რომ უარესი მდგომარეობა. თვითონ აი ხალხი თითქოს აი ამ ყველაფერს უფრო ნორმალურად იღებს, იმიტომ რომ შეეგუა კი არა, აი იცის რომ იქიდან მოსალოდნელია ყველაფერი. ყველა ხრიკი, ყველა საზიზღრობა. Და ამიტომ ამას რაღაცნაირად ის იოლად ხვდებიან. მე უფრო ძაფრად გამიცდიდი ამ ამბავს ახლა. ეს კაია, იცით რა, ეს ალბათ შიში რომ მოიშორეს, ამიტომ ამასაც ისე უყურებენ ოდნავ ირონიულად. აი კიდევ ეს რაღაც ჯარიმები, მრავალ მილიონიანი ეს მოსმენები, ხა მე ვიცი რომ მისმენენ. ამაში ეჭვი წარმეპარება, ზოგჯერ ვატყობ კიდევაც. Და ამიტომ ყველაფერს შეგუებული ქართველი უფრო ირონიას მიმართავს მე. Და ირონია ალბათ ერთ-ერთი ის იარაღია, რომელთაც შეიძლება უსამართლობის წინააღმდეგ ბრძოლა ყველაზე კარგად. თავით კედელთან დატაკებას ხშირად შედეგი არ მოგ. ირონია ეს უფრო ერთი უფრო მძაფრი იარაღია, უფრო ატკენს გულს მოწინააღმდეგეს, ვიდრე შენი გაცხარება. Და მხოლოდ ძალიან მიკვის ერთი რამ, უკვე მეორეჯერ ჩამოვედი, რაც წავედეს საქართველოდან. Და რო ჩავთავ ტელევიზორს, სამი გოგო ზის მაესტროში და ერთი წრიპინებს. ისე ცუდი ოპერაცია აქვს ცხვირის გაკეთებული, არ ვიცი მისი გვარი. Და რაღაც საოცრებს ლაპარაკობს მაესტროზე. მაესტროზე დიახ. Ну, მოპატეჟებული სტუმარია, მოწინააღმდეგე ანაკიდან.
ვერაფრით ვერ გავიგე რა უნდა მიგოგოს. ეთყობა ციგნიც არა აქ წაკითხული მე რომ მკითხოდა. როგორც დღეს შევატყვე, რაღაც განათლებასთან აქვს საქმე. ხოდა აი ძალიან ეს უკვე მგონია რომ ეს უკვე კატასტროფას გავს, იმიტომ რომ თუ განათლება ასეთ ადამიანების ხელშია ეს უკვე კატასტროფას გავს, ჩვენი შვილები ვერ ისწავლებენ კარგად, ვერ ისწავლიან. ასე რომ აი ეს პირველი საკითხი არის ახალგაზრდების საკითხი, რომ გავს რომ ბევრი არ იცის, რაც უნდა იცოდეს იმ ასაკში, რომელშიც იმყოფება ახლა. ბატონო ბიკო, თუ ვთქვათ, ხოდი საქართველოს რო ახლა ესე მიმართოთ რაღაც ალეგორიებს და მეტაფორებს, სპექტაკლს რო შევადაროთ ყველაფერი ის რაც ხდება, მე მისვის რო აგ რეალური ადამიანები მონაწილეობენ და ეს არ არის სახუმარო თემა, სპექტაკლი მაინც, საიტკენ მიდის, რას გავს ეს, როგორც რეჟისორი რას ხედავთ, როგორ შეიძლება გამითარდეს შემდგომ აქტში რა მოხდება? Საქმე იმაშია, რომ ჩვენ გვაქვს ისეთ ხალხთან ურთიერთობა, რომლის საქციელი ძნელად ამოსაცნობია. ანუ ჩვენ ვიცით, რა მაქსიმუმამდე შეუძლია მისვლა უზნეობას. თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობდით, რომ არ გამორიცხავთ, რომ თქვათ ხელისუფლება მიმართოს ძალადობას სროლის ჩათვლით. ეხლაც იმას ვზრახართ, რომ ესეთი სცენარიც კი შესაძლებელია. კი, შესაძლებელია და მე დარწმუნებულია, რომ ისინი ამას განიხილავენ. საკმაოდ ისე ალბათ პროფესიულად და ყველაზე ძალიან ეს მაშინებს დასაკვირველია, როცა ჩვენ უკვე გადავიტანით რამდენიმე ასეთი ბრძოლა, როცა ქართველი ქართველს ებრძოდა. ეხლა თუ მოხდა რაღაცა, ეს იქნება ძალიან კატასტროფული მთელი ქვეყნისთვის და გამწარებული კაცი მორიელს არ გავს, თვითონ რო იკლავს თავს, როცა ალყაში ის მაინც სხვას მოკლავს. ეცდება რომ გაბოროტებული კაცი ისეთია, რომ იქეთ მიმართავს თავის ბოროტებას გარე სამყაროში და აი ეს სცენარი არის ყველაზე შემაწუნებელი ჩემთვის. Უბრალოდ ისე გაატარეს ბოლო 10 წელი თავისი ცხოვრების, რომ გამოსავალი არ აქვს, ვერ სად ვეწავლენ, მათი ციან რა ელის მას. დღეს დილით უყურებ BBC-ის ფილმია, მოკლე ფილმებს აკეთებენ, ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენები 21 საუკუნის. და იქ იყო ერაყის ამბები ზე ლაპარაკი, როგორ ჩამოაგდეს ძეგლი, სადამ ხუსეინის ძეგლი. Да, ესეთი დაახლოებით 3 წუთი მიდის ეს ფილმები. Да, უნდა გითხრათ, რომ მაშინ როცა ლენინის ძეგლი ჩამოაგდეს ლენინის მოედანზე, მე იქ ვიყავი და აი ეს როგორ წარმოგვედგინა ჩვენ, რომ ეს მოხდებოდა ჩვენი ცხოვრების დროს. Да, ეს სტალინის ძეგლი ჩამოაგდეს. Да, ყველა დიქტატორების ფინალი ბოლოს და ბოლოს საშინელია. Да, ესენ ისეთ მდგომარეობაში არიან, რომ უკან ვერ დაიხევე. Да ეცდებიან, ну, ай, ბოლო წვეთამდე იბრძოლონ. მე ხო ჩვენ ამერიკასთან დაკავშირებით მაქვს ხო დიდი პრეტენზიები, იმიტომ რომ მე ეს ქვეყანა მიყვარდა ყველაზე ძალიან, იმიტომ რომ ასეთი ჰარმონია თავისუფალი კაცის და ძლიერი სახელმწიფოს კაცობრიობას არ მიუღწევია ჯერჯერობით. და ეხლა ეს ამერიკა, რომელიც ჩვენ გვიყურებს თანამგზავრებიდან, მე წერეს რო წერ, მე ვიცი რომ იქიდან ვიღაცა ყიდულობს. ძალიან შეთქმულების თეორიების მომხრე ხარ თქვენ? არა, უბრალოდ წერ სასიყვარულო ბარას დაუშვათ. Да, ну то ибат არიცია რა ხდება ჩვენთან. დასაგვარია იციან. იციან ჩვენზე კარგად. მაგრამ რატომღაც იქცევიან ისე, რომ მე მაგალითად ხედავ, რომ საქართველოში ანტიამერიკული განწყობა ძალიან ძლიერია. ძლიერდება, დიო. და ჩემშიც. მე ხა როცა კლინტონი ნახე აქ მოსკოვმა გადმოსა ეს კადრები, მე იქ მაესტროს უყურებ, მე უყურებ ყველ მთელ პრესას ინტერნეტით. მე მივხვდი, რომ შეიძლება რაღაცას თამაშობდა ჩვენთვის, რაღაც რო არ ძალიან არ აწერინოს ჩვენ პრეზიდენტს
რაღაცა შეთანხმება იყო რომ საჯარო თქვენ არაფერი. თუმცა ხო ხო მართულით რომ ამერიკა ამერიკას, მაგრამ პრინციპში ყველა მაგას ამბობს, ამერიკაც, ესპანეთიც, ევროკავშირიც და ყველა. შენი გასაკეთებელი უნდა გააკეთოს შენ. ჩვენი გასაკეთებელი რაც არის, ის უნდა გავაკეთოთ ჩვენ. არჩევნები უნდა ჩავატაროთ ჩვენ, არჩევნებზე უნდა მივიდეთ ჩვენ, ხმა უნდა მივიცეთ ჩვენ. Ам საკუთარი თავი უნდა დავიცვათ ჩვენ. Сул 2 წუთით შევწყდები ამ კითხვაზე, ბატონო, რიკო რეკლამას გავუშვით ეთერში და დავრუნდებით. Ჩვენ დავრუნდით მატრიცის სტუმარია რეჟისორი რობი კუსტურუა, საუბრობდით იმაზე ანტიამერიკული განწყობების გაძლიერებაზე საქართველოში და მათ დახმარება არ დახმარების საკითხზე. ბატონო, რიკო, ხო არ ფიქრობთ რომ ჩვენ თვითონ უფრო მეტი უნდა გავაკეთოთ და არ ვიყოთ იმის იმედოთ რომ ამერიკა ზაპად нам поможет, ეს ძალიან ცნობილი ფრაზა იქნება არღებს ამაზე დაყრდნობა და არის რაღაცეები რაც თავისუფლება ხო ადამიანისთვის შინაგანი ამერიკა ვერ მოგიტანს თავისუფლებას, იგივე ამერიკელებმა თავისუფლება თავის დროზე თავისით მოიპოვეს დიდ ბრძოლაში. Тогда მე სანამ გეპასუხებდით მე მინდა როდეში მოიხადოთ, იმიტომ რომ პრინციპში ვლაპარაკობ ერთი და იგივეს. ხო, თუ რაღაც პატარა განსხვავებებით და უკვე გამეორება გამომდის და ცოტა კი ბატონო, ცხვენია და ბოდიში ვხდი მაყურებელს და მსმენელს. ისეთ რა ჯეფერსონმა თქვა საშინელი აფორიზმი გამოთქვა. Ну თავისუფლება ეს არის ხე, რომელიც მხოლოდ სისხლით მოირწყება, რომ იხაროს ხემ. ეტყობა ეს თლათ სიცრუე არ არის. Да, როცა შენ გინდა გახდე თავისუფალი, ეს შენი საქმეა და არა სხვისი. მაგალითად ხშირად არის ასე, რომ ინგლისში მინახე ერთი გლაზგოში ვიდექი ავტობუსის გაჩერებაზე და უცხდიდი ავტობუს და გოგონა იდგა ძალიან სიმპათიური ჩემ წინ. ორი თვალი ბიჭი მივიდა მასთან და დაუწყო შეურაცხყოფა. ჩემს გარდა კიდე იყო ესეთი მოზრდილი შოტლანდიელები. ესენი ჩუმად არიან. ახლა მე ვფიქრობ მე რა ვქნა თქო მაინც ასენდის შეგაცუმეს და ეხლა რომ დამეწყო იქ ბრძოლა, გასაკვირი წავაგებდი ალბათ იმ ბრძოლას, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემს თავთან ვიქნებოდი მართალი. Ну გოგო მიიყვანეს ცრემლებამდე. ეს ინგლისელები, შოტლანდიელები დგანან და არაფერს არ ამბობენ. ბოლოს გოგო მოტრიალდა მათკენ და თქვა help. Да ესე რომ მიწვიდნენ და დაჟეჟეს ეს ორი ყმაწვილი. Მე მივხვდი რომ რაღაც არის კანონისავით, რომ დახმარებას როცა თხო, მაშინ უნდა მიშველო. ისე ნუ მიშველი. Ну მიშველი მე. მაგრამ ისიც არის რომ მაგალითად მეზობელი ჩხუბობს სოლი დახმარება და შენ შედიხარ და უბნები რომ გაჩერდით და იმ არა გაქვს ამის უფლება. იმიტომ რომ იმას მეზობელს ვერ შეუტან და ვერაჩუქებ თავისუფლებას. იმან თვითონ უნდა მიაღწიოს გარკვეულ ზნეობის სიმაღლეს და მაშინ იგი ნელ-ნელა პროცესში განთავისუფლდება. მაგრამ ყველაზე საშიზღობა ჩვენ ქვეყანაში ის არის, რომ ჩვენ ბუნებით მაინც როგორც მე მეჩვენება სხვა არებისგან ну патара процентит განსხვავებით, მაინც თავისუფლების უფრო მომხრეები ვართ და გენეტურად თითქოს ჩვენში ეს არის ჩადებული რაღაცნაირად. უფრო ლაღები ვართ და როცა აი ამ ძირთად თვისებებს მე მიხშობ და ცდილობ რომ მე დამიმონო და გამხადო მათხოვრად, მე მაშინ დასაკვირველია ვიწყე ბრძოლას. Да, амитом ехла чемთვის რა არის, იცით, აი ნიჭის ლაპარაკი, იმიტომ რომ ეხლა არის ის კრიტიკული მდგომარეობა ჩვენ ქვეყანაში, როცა უნდა გადაწყვეს ყველაფერი და ჩვენი მომავალიც. ეხლა თუ ვერ გადავწყვეტთ ჩვენ თვითონ, მაშინ შეიძლება რომ ჩვენ აღმოჩნდეთ ძალიან რთულ მდგომარეობაში. Და კარგია ისიც, რომ ეს კეთდება კანონის ჩვენს ხრიდან. არ ვღალატობთ კანონს.
ერთი პრეზიდენტი გადააგდეს, მეორე გადააგდეს, მესამეც გადააგდეს, უკვე გაგიზდება სამყარო ვინ არიან ესენი. რაღაც ლათინურ ამერიკულ ქვეყანას დაემსგავსებით, ერთი 40 წლის წინ რო იყო, იქ ყოველ 5 წელს რო იცვლებოდა ხუთი პრეზიდენტი. ამიტომ მე ცოტათი ეხლა რა ქვეყანას გავართ? ეხლა აი რას გავართ ეხლა? დავემსგავსებოდით კარგი. ეხლა როგორი ტიპია? ეხლა ძირითადად მე მგონა ესეთი სურვილით, თავრობის სურვილით გევართ ჩრდილო კორეას, პატარა ბელორუსის ელემენტებით. რუსეთიც რაღაცნაირად ჟონავს ჩვენ ქვეყანაში. Da, რაღაც აფრიკულ ქვეყანას მაგონებს კიდე, სადაც უკანანობა რაღაც საშინელებას აღწევს ხოლმე. ამიტომ ცოტა რომ დაფიქრდნენ აი ჩვენი დღევანდელი მთავრობა და მე ვერც ვრჩევ რა უნდა გააკეთონ. წასვლა უკვე თქვენ ფიქრობთ რომ ამოწურულია, აქვს პერსპექტივა არ აქვს გამოსწორების და ან ეგრეთ წოდებული შემოტრიალების წერტილი გავლილია უკვე? მე მეჩვენება რომ ასეა, იმიტომ რომ უბრალოდ აი უნდათ შეიძლება, მაგრამ ისე აიწეს ცხოვრება და ისე ლაბირინთში ჩაიჯინეს თავი, რომ იქიდან გამოსვლა ძალიან ძნელია. მერცმაკნას რომ ხოცით რა არის ცხოვრება თქვენ დასაწყისში ვებძანეთ ეს, რომ უცბად შეიძლება ისეთი რაღაც გამოსავალი მოიძებნოს, რომელიც აი მოულოდნელია ყველასათვის. არ ვიცი, არ ვიცი. მე მთლად კარგი განწყობაზე არა ვარ. მაგრამ მინდა რომ იყოს კარგად დამთავრდეს ყველაფერი, თუნდაც იმიტომ რომ ოქტომბერში მე მინდა აქ ჩამოვიყვანო ის თეატრი, რომლის მთავარ რეჟისორი მე გახლავართ ამჟამად, ჩამოვიტანო ჩემი ორი სპექტაკლი ქარიშხალი შექსპირის მიხედვით დადგმული და აი ეს ახალი სპექტაკლი, რომელსაც დგამ. Da, robot harik, kalagis tam sahibs, isin zalan onda tak çamosla. Robot harik ekne batko, şeyde baz saçları situasyonu bitko. Ama ay günde bu nakut. Ama to me günde, ama to pro buşvelo çem koğanasro, to zaten dedi gan sasteli ekne ba, birazcık çamoviden de nakon. მოვიდნენ თეატრში და ნახონ. შემოქმედებითი კრიზისი არა გაქვთ ესე იგი ბატონო. მე მომისმენი რომ შემოქმედებითი კრიზისი არა, შემოქმედებითი რუსთაველის თეატრში გაჩერებული იყო და არა ესე იგი მუშაობთ. მე კი, მე ძალიან კარგად მუშაობ, ვიგზახი როგორც ყოველთვის, მაგრამ რა შედეგი იქნება ამ მუშაობას, მე არ ვიცი. და ამას გეტყვით 25 სექტემბერს. როცა პრემიერა დანიშნული. ეხლა ვიყავით ისრაელში გასტოლებით, ძალიან კარგად წავიდა ეს გასტოლები, ძალიან კარგად მიგიღეს რუსებმა, იქაურმა და ებრაელებმა. მე მე სამი სპექტაკლი დავდგი და ყველა ჩემი მსახიობი მოვიდა სპექტაკლს და ასე შემდეგ. მოტრო რაღაც სპექტაკლს საუბრობთ, ყველა ვიცით ოფიციალური მიზეზი ის გამოს თქვენ რუსთაველის თეატრიდან დაგითხოვეს. ეხლა ამ თემის გავრცობას არ ვოპირებ, იმიტომ რომ ბევრი თვე გავიდა, ბევრი პასუხი მოვისმენე თქვენგანაც და როგორც აღმოჩნდა ეს შეურიგებელი პოზიციებია, ის ვინც თვლის რომ ქსენოფობი ხართ, მათთვის ქსენოფობი ხართ, ის ვინც არ თვლის არ ხართ და ეს ძალიან მარტივად გადაწყდა ეს ამბავი. თუმცა რამდენიმე ინტერვიუში თქვენ აცხადებთ, რომ რეალური მიზეზი იყო არა თქვენი განცხადება ვთქვათ, რომელსაც მოგედავენ, არამედ კონკრეტული სპექტაკლი. ჯარისკაცი, დაცვის ბიჭი და პრეზიდენტი. მართლა თვლით, რომ საქართველოში უკვე იმ დონემდე არის მისული მდგომარეობა, რომ თეატრის რეჟისორს ათავისუფლებენ სპექტაკლის გამო, ეს რაღაც თითქოს სხვა ეპოქაში გადავდივართ ისე. არა, მე მართლაც ასე არ ვთქვი, მგონი, შეიძლება ასე დაწერეს. მაგრამ ეს გამოვიდა ყოველ შემთხვევაში. არა, მე ვთქვი, რომ ჩემი აზრების გამო, რომელსაც მე არ ვმალავ და ვამხელ საჯაროდ, ამ აზრის გამო მომიშორეს ხელმძღვანელობა თავიდან და დამაბრალეს ქსენოფობია, რომელიც საერთოდ ჩემთვის უცხო ხილად მიმაჩნია და ამიტომ მე ხა ამას არ დაუბრუნდები, როგორც თქვენ ბრძანეთ. მაგრამ
არის ისეთი მომენტი, რომ შეიძლება კი არ გძალავდნენ სპექტაკლებს. Არამედ ხო იცით, რეჟისორები და მსახიობები არიან ისეთი კარგად გძნობენ კონიუნქტურას. Და თვითონ ნიტყვიან უბარს დაუშვათ აი ეს არ გავაკეთოთ, მოდი ნოვაწყენებთ. Ეს ხო ძალიან თამამია და ამაზე შემოგვედავებიან და არ გვინდა და დავდგათ კომედიები და სიმღერები იყოს ბევრი და ხალხი გავართოთ, იმიტომ რთული სიტუაციაა და ძალიან კარგი საბაბები გამოსდით თეატრის ხალხს, როცა ისინი გაიქცევიან თავარ აზრს თეატრის, რომ ხალხს ელაპარაკონ სერიოზულ პრობლემებზე, არ აუცილებელი აი ესე როგორც გაზეთი ლაპარაკობს იმ დონეზე. Ელაპარაკო პრობლემებზე, რომელიც აღალებს ადამიანს, მაყურებელს. ხო და ამიტომ ეს თვით ცენზურა შეიძლება იყოს ისეთი, რომ აჯობოს თავრობის ცენზურას. აი ხლა რა ხდება რუსთავის თეატრში თქვენი შეფასებით? ალბათ ადევნებ თვალს, მე ვესპის რო გულნატკენი ხართ, არა ხართ უკვე მისი სამხატვრო ხელმძღვანელი, მაგრამ ამდენი წელი არა იცით, როგორც ცოლს რო გაეყრები, მე არ გაინტერესებს ვისთან ნახს იმას რომანი. ხوار დაიწყებ ახლა ეგ ეჭიანობას, უ განშორდი მცოლს. Ну, შეიძლება ყავს საერთო შვილები, რომელსაც მე ურეკავ და გამოიძახებ და სალას გაასეერნებ, მაგრამ ცოლის ისტორია არ გაინტერესებს. Ანუ დამთავრდა თქვენი რომანი რუსთავის თეატრთან დამთავრდა და დამთავრდა. Мне ეს კაცი არა ვარ, ახლა დაუბრუნდა 5 წლის შემდეგ იმ გაცილებულ ცოლს. Ამიტომ ახლა კი მეუბნებიან რა საკვირველი ახლა ვერ მოგატყვებთ რომ იყებიან რა ხდება თეატრში. Მე ვცდილობ რომ უთხრა არ გინდათ ახლა ამაზე ლაპარაკი მიჭებოდა და შემდეგ. Მაგრამ ერთი აი ერთი არ მომწონს რომ არჩევანი ამ დაუშვათ მიუზიკლების არის ძალიან დაბია, იმიტომ რომ ახლა რომ წარმოიდგინო ნაციონალურ თეატრში ინგლისში ლონდონში ოლივერი დაიდგას. ეს არ არსებობს ვარიანტი. მსოფლიოს არც ერთ ეროვნულ თეატრში არ დაიდგება. ამისთვის არის შავძბერი ავენიუ და ბროდვეი. თანაც ოლივერი, რომელიც 40 წელია უკვე, ну, აი ასეა, ხო, შესანიშნავი ფილმი, რომელიც ყველა ნახეთ. გადასარევი მუსიკა, კარგად გაკეთებული ლიბრეტო. Მე მიყვარს საერთოდ ეს, მაგრამ ეროვნულ თეატრში არ შეიძლება. აი ეროვნულ თეატრში შეიძლება დადგა დაუშვათ დონკიხოტი, ლამანჩელი, ისე სერიოზული მიუზიკლი. მიუხედავად იმისა, რომ მე არ დავდგამდი ამას რუსთაველის თეატრში. მე მინდოდა გიასთან ერთად, ყანჩელთან ერთად დამედგა ნინო და ალი, რომელიც უნდა გააკეთებია რუსთამ იბრაგიმბეკოვს და აკამორჩილაძეს ლიბრეტო და გია ყანჩელი დაწერდა მუსიკას, იმიტომ შესანიშნავი ფონია დაუშვათ. აზერბაიჯანული, ირანული, სომხური, ქართული, ევროპული მუსიკის, რუსული, რომანსების. დიხანს ხარ ლაპარაკობ? არა, არა. ჯერ არა. ხო და ტრანს პრობლემა არის გადასარევი რევოლუცია კავკასიაში და მიზეზები ამ რევოლუციის. Ну, მაგრამ ну, ეხლა აღმოჩნდა რომ ცოტა გართულდა ლიბრეტოს დაწერა და მე უკვე მე ვთქვი რომ მაშინ მე გავაკეთებ თქო, იმიტომ რომ ხო ანუ ეს სპექტაკლი ჯერ კიდევ არის ჩანაფიქრში. უარი არის. შეიძლება არის, კი, იმიტომ რომ მე ეხლა იქ თეატრში კალაგინი მეუბნება რა მე ქართული ხო არ დავდგავ თუ ხანუმაო. მე ვთქარი ალექსანდრე ალექსანდროვიჩი მეუბნება ხანუმა ძალიან გამიჭირდება რომ დავდგა თქო. ერთი უკვე აღარ შემილი ამის დადგმა. ბევრი იყო მართალია. ბევრი იყო და ნუ შეიძლება იქ რაღაცა მოვიფიქრო ქართული, იმიტომ რომ იქ გასაგებია. აქ იყო ინფორმაცია რომ დაუზუსტებელი სრულად გადაამოწმებელი, მაგრამ აინც კითხავთ რომ თქვენ აპირებთ საკუთარი თეატრის დაარსებას თბილისში, რომ აპირებთ რაღაც სპექტაკლებს. არის ეს არსებობს ეს მაგის იდეა? კი, არსებობს იდეა. ერთი იდეა შემოგთავაზა ახალი ქართული ოცნების უმთროსმა, რომ ის დამპირდა რომ რაღაც პატარა დარბაზს გააკეთებს. მე ამწირდება ახლა დიდი დარბაზი და პიესაც ავირჩიე, მაგრამ როცა ეს დამტკიცდა, მე გადავწყვიტე რომ კიდევ ერთი თუ გავხსნი მართლა ამ სახელოს თეატრს,
Maşin gaxsni 2-3 spektaklit. Da gaxsnistvis uqe is pjesa ar gamodgeba. Es aris Maria Callas-is istoria monopjesa titkmis. Igi modis Juilliard-is nu konservatoria davarkvat. Da akhalgazda momgherlebs asavlis tavis gamostilebas, romelis man am didma momgheralma შეიძლება მცხოვრების მანძილზე. ხო და პარალელურად იხსენებს თავის ცხოვრებას. ესეც იქნება იქ. მაგრამ პირველი მინდა რაღაც მოძებნა უფრო ძლიერი. როდისთვის შეიძლება ეხლა მე დარწმუნებული ვარ რომ ბიზნესში უბრალოდ ამის ფულს ვერ ვუქცევთ, იმიტომ რომ ეგრევე დააჯარი. არა. დაც გავეცი. ხო და არა, მე მგონი ფული არ დაჭერდება იქ. უბრალოდ სკამებს მე თვითონ ვიშოვე. ესეთი სივრცეა. Მე თავიდანვე ასე ვთქვი რომ სადღაც გადავარდილში რაღაც ძველი სამკრო ან რაღაც ანგრევები აი მირჩევნი ასეთი სიყოს ვიდრე თეატრი. ხო და ნუ ნახოთ როგორ იქნება ეს ჩემი იდეა. თუ არ შესრულდა ახლა ბოლოს და ბოლოს მე რა შესრულდება ჩემი ოცნება. ძალიან დიდი მადლობა რობიკო სტურა იყო ჩვენი სტუმარი. მე წარმატებას გისურვებთ, გელოდებით, ესე იგი სექტემბერში პრემიერით. დიახ, ოქტომბერში გასტროლებით. გასტროლებით და ნუ შემდგომში ალბათ უკვე საკუთარი თეატრითაც. იცოცხლეს ასე უნდა იქნება. დიდი მადლობა.